Don't. Արձե սատ կարգի խարձե Բատո Բիջո փիլի փոփոխ արա Արձե արի չկար Օթի արի ջամար ջամար Մովիդա Դիո մոյս Մովի արա բինիս բինի արունա մոատրիալո բինի ջամար շես ու կանկացիա Միդի բինի Սոսո ջամար Դայա գերգե Չեցուալի Արա Չեցուալի Արա Ամոդի ամոդի եխեց Ուծվի գադմայցի Աբա է փուջ Դատա սատ գափա դատա Ավե բինի Աո է բրա Դատա սրափա ծոտա չայցիա Ջամար Dio! Finisci! Gamo! Sai che cucci, stati! Aia! Chiama Rezebe! Ջամար! Բարդ, իրա կարշի շվիլոր, ոտից ուղա դա արդխա, կարշի! Սոսո! Սոսո! Մեոր է սակտե դիտախ է! Սոսո! Սակտե դանատի, Սոսո! Բարդո! Դերգը ծինեց է, դիակոնալ ձե! Չիկարի, խարգերգը! Սոսո! Սակտե դանատ Ավիտա! Այյա բինի, հերեկլ է, էղա տվինի իխմար է ծոտա Ագույան է, միստոս, մեր գանդա ագույան է Սան շորիդան ուղտես Դալակտա, դալակտա Մի վիտա հերեկլ է Չետի վեր է Հավո գերգ է Միչո շետ է, սապա, սրապա տամոտի մերը զավիտ է Հեցու Մինի, սատունայիկո, իմատի է Հեցու Չամար, սատունայիկո, ճամար Գերգե, սատունայիկո, գերգե Սոսո, այիցի է, գերգե, շամոտի շուաշի Չամար, ուրդիսուկ անչ այիցի է Գերգե, գերգի ակետ ճամարը մար Բինի, արմի վարդ է, այգրեք, արգի, գերգե, ճիկարի խար, գերգե, ծատի չո, շույտած չեին աչունեց, արդամի կարգո, ճիկարի խար, բինի, ուպրե, սու կան արա, ուպրե, ադեր արի շվիլո, ռագին դա, ուպրե ի շվիլի, ուպրե, Ագել արի, որի էրձ է խարտա, մի էրձի Դատա, սայիտ խարես միտիք, ակի դույում Ակի դույում ակի դեմա Ակի, բեր ուտ խարի, մակ ես ու ակի դամավիտ ես, գիյորգ Հալակ դա ոտխի օրի Չամար մե օր ազոնա, չամար սատ միտիք, մե օր ազոնա Չամար ավուլի, խազի Հաո, շեմից է խելի, ռա Հեկար է կաս Շվիտատ չելո Իյորգի Շվիտատ
აეგრე ჯიგარი ხარ. აუდიარე. არის ქარო 2-ერთი სათხარა ბა ეს. ვიჩი! ვიჩი! აგერკავს და ეთამაშე რა შინო რა. ჯამარ ბევრს კარგავს. ჯამარ მერე! ჯამარ მერე! ჯამარაული დროზე! ათა! ჯამარ! უკარგავ და არ მოგიწევს სირგინი. დაიწე ბურთის უკან. ბურთის უკან. გიო! ჩაწოლიან! მეორე მხარეს წამ. გადმოვი, გადმოვი და. სოსო. გერგე, აქეთგან მოიწიე. აი, მოდი ბინი, არ მივარდე, არ მივარდე. მოდი. ჯიგარი ხარო, ბაჩიკო. ადამი კარგო, ადამი კარგო. შენ ადამი კარგო. მეორე მხარე, ჯიგარი. ალე. ვიდათ. ვიდათ, ალე. შევდი, აქე. აქე. ჯა ბინი. არა, არ მისცეჯე რა. აქე. აი, აი. ჯამარ, დალაგდა, ჯამარ. დალაგდა დროზე. მოგეთვით, რასაც დავინა მოგეთვით, უარი დაწი. ხარძე? ჯიგარი ხარ ხარძე? ხარძე, დადექი შვილო. გუსრი, ვაშორდი მაგ. ვაშორდი რა დაეხوارებული. დალაგდა? ჯამარ, საღდენი სადარი? ჯამარ, საღდენი სადარი? მამუჩ, მე ჯამას გითხე რაღაც გვერდზე უკიდია და. უნდა გამოვიდე სათახარი. ვიცი, გადაიწიე, ხეცურ გადაიწიე. ემწიდა. უცხრი შედარა. გიორგი. ეცოლე. ბინიარა, ბინიარა, ბინიარა. არა, ორი ესე არის. მოდი, მოდი, უბრალოდ არ მიაღები, შენია. აი ეგრე, უბრალოდ. გაძე, გაძე, უბრალოდ, შუაშე, შუაშე. ეცება, შილო გააძრინი აქ, რომ ხაზი გაიჭრას. ამოვიდა! ამოვიდა! ხაზი! საძუა შენი! ე, ხუჭია, ალე! რაბა დამოვიდა გერგეს მერე. გერგე მიეც. დადი კუბრე. მივიდა გიორგი, მივიდა. არი ჩქარო. იჭო, სოსო. გადავიდა სტრაფა, დილი შეიძლება. დილი შეიძლება ცოტა ხანი. არა, არა! დილა! ერეკლე! მივიდა მია. ერეკლე! გამოდი! არი ჩქარო. ერეკლე! ჩამოდი ბურთზე. სოსო! გამოდი! აი! აძე! ჯამარ ჩამოიღე სტრაფად. სტრაფად! სტრაფად იარე! იარე სტრაფად! გუცრი! სოსო! აი ძია ფარაღაზანოდა. ერეკლე! ერეკლე! აი ერეკლე! აგვიანებ ჩაწოდება. თავიდა. სოსო, სოსო, სოსო! მოდი, მოდი კუპრე! კარგი ბიჭი ხარ, ჯიგარი ხარ კუპრე. არაუშოს კუპრე, კაი ბიჭი ხარ, მოდი. მოდი კუპრე დროზე. ბინი, ბინი, გამოიკიდე მაგას. ა, ბინი, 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 ბინი. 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 ბიჭი, გამოდი სტრაფი აი. წადი, წადი! ინა უჯარი მოდ. ჯიგარი ხარ, ფილა. ჩამარა ხავს. ჯამარ ეძებე! ხარძე! ხარძე! ხარძე მეორე! მეორე! ბილი! არავს, არავს, არავს! ბილი!
არზე უნდა მისცე რა. ვიდა ციცაი, წინ მიიღე ბინინა. ბინინა ხე შვილო, ბინი. აუ, არო. არა და ეს ხუჭი, წინ. წინიარე. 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 ვიტო. სოსო! სოსო! დილა! აა! სუაში! დილა! წინ მი ლაბურთი! წამოიღე! წამოიღე! არცა ერთი და! არა, მადვე, მადვე ბინი! მოდი შენი ეკუპრე, ბინი დარჩება, დარჩება. ბინი, ბინი. წინმი, წინმი იგე ბინი. დაიგე. და დათა, დათა, სანდე მოდი ხა, დათა. ჯამარ მაქედან კაცი მოდის, ჯამარ. ჯამარ მაქედან კაცი მოდის. აგოლი. ასი. ბიჭო, ასი. შედი ماشي. ასი. ილი! სოსო! ილი! ამოდი. აი, გაგორეთ ბურთი. ეძებე. ეძებე ფინი. კარგი, აი, იფიქრე. მეორე. ხო! არა, რა ფინი რა! უბრალოდ განიხე, უკანიხე. უკანიხე, გერგე. უკანვიხე! მიერე უფე! ასაიჭია. დაუგდე, დაუგდე. აი მეტი ხა დიო ჩიკა ბინი სოსო აი ეს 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 დათა, დათა. აი, ჩარო, ყოველში უყურე. დათაზე დრება. ე, ბინი შეიძლება. კუპრა შეიძლება. კუპრა შეიძლება. ალე ზაღარ, ქუჩი. ქუჩი შეესუდა კაცია. ქუჩი. ენანი, ენა. დაფერანი. ადამი კარგო. ვიცი. აკე, აკე. ბინი ია, ბინი, ბინი. ბინი გომატე. აბა დაუტრე, ჩაო, აწეი ძუღურე. აია, გაგორ, ხარჯე ეთამაში. ჩაო! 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 გამოდი გვერდზე. დაწოვე. შეცვალე ხარე! არა შეცვალე! შეცვალე გერგე! აი რა ფილა რა! ფილა! თასო! გაგორე რა მაგას! უბრალოდ უბრალოდ! არა სუიკით არა რა! ზაბად! წადი, წადი, წადი! შო! აგერა, აგერა! სოსო, აი ფინინა, ფინინა, ფინინა საფრთხე. ფინინა ხე, შვილო, ფინი. ფინინა ხე. არა, რა ხიჭი მიეცი რა. აჩი გერგე. აბა შენი ანი იპოვე. რატო დაგაიო? ჯამარა! ჯამა ჩაძოდე! ჩაძოდე! ჯამა ჩაძოდე! გამელაული! დაი, დაიჭირე! დაი, გერგე დარჩება! სოსო! არა, არი ბიჭები! ფასო! ალე ახლოს! ვიცი! ვიცი! ფასო! გამა, დაი ბიჭი, გამა! უში შეიარჩი! გადა, გამა! გადა! გადა! ფილა!
Pila, ara, pila! E, pila, sad garbi kam svilo, ga! Jelo! Ha! Čamara! Iza! Sipa! Pila, mi će pasije! A, šoš! Čaj, sviđi, ne, vatko, sviđi! Pila! Ale, ale! Dili! Upside, nije, gledaj. Pila! E, Tazo! Ali ti još jedan gdje daj! Tazo! Tamo su ne bila, tam ne si bili mogu i cijela Kinec i Nigerije! Tamo! Ili, na to arme, na to arme mi dihaš, jer nas ugulem! Ajde si je, ima trap! Kole bi, na to vaš je bilo, te! A neće še hodi! Ara, to rad gana, to rad gana, gana! Tazo! Hinauri! Nugar mi hazi! E, Gili, gada uvi da še ti je strapa! Usri kad vodi! Čuva! Čuva! Gerke kao, spičo, Gerke! Šo šo, šo, daj ti je! Okej! Svitra! Mijeci! Svitate! Čecuale! Tate! Čajir bine! Dar je se! Ale! Soso, aj ti je sahne se, rato! Soso! A ti švino sahne se, rat gidat, hva! Finur! Vizacle! Svidlete! Kajec masi! Vizi, čadi! Čadi vidi, jara je tata spri, napa to! Ko da uka dajci je! Unadu je, aj kačete! Ali ja gor bi vam ti! Kući ti ja gor bi hla! Ovida, ovida! Co su aj ti je? Okej, okej. Ajde, šej, šej, kam ovdje tati? Kam ovdje tati? Vini, kada se ugure, kada se ugure, kada se ugure, vini. Eti, eti, kače, Argija. Čao! Pa, Jarima. Akzel, ne vorem kada. Ne vore! Soso! Pio! Kamo ti! Kamo ti! Gerke, kamo ti! Gerke! Pacuale! Ne vorem kada. Vizne kija bukje! Harze! Vidi, ne mogu otkuva, ti ko, razmiš, to je dobro. Vidi, Švino, vidi. Gerke! Pecvale, ra, Gerke, Anu, na rab. Zveli dan gamo ti, da. Aji bi džepi, pa, Gargi. Dama te baze! Milicije dva gasta, neći. Ubre milicije ti. Ubre na gasta, ne bih kao. Kući milicije na gasta, ali da gazdu. Milicije na gasta. Ubre ti milicije, sad žarimo. Ali ću to. Trao! Ovo ga će cvada. Ovo ga je da. Što su, čajici je, čajici. Tata! Hvala da se rekli! Argi bi džepi pa! Avo je, Gio! Avo, telo, buči ga dnu! Aja, gerani, mogu sebe neki!
Ili šejci, ja čuo, šejci. Utkri! Prota ti kad moji djeda ti sa tata sukari, koji čaj ti jo? Nenja Bini! Au! Da gano! Ara Bini! Ake da vzali kada... Sosto, sosto! Kad ukaš? Ubre uka! Ukazan! Ubre uka! Ubre uka! Vidar, papa, šivaš! Vidar! Švidar! Švidar! Ajde! Švidar! Švidar! Kaj biće mi? Kaj cvare? Kaj cvare? Ivo, kata! Ao, tadi! Adami, Targo! Sexuale! Tati, Gili! Tati! Bili kakavi, Bili kakavi, Bili kakavi! Bili kakavi! Šuj ne kakavi, Bili! Kargi ja, Bili! Mere! Upre kakseni! Opa! Tati, gari ba... Hidauri! Sad, sad! Tati, mijeci! Vito, mu čirika, ho ugureći, mu čirika sada, Tati ki aki tam kare še. Tata, ajci jaha. Gerge daći ima, gerge daći. Sasuati sad tese, sad tese. Gerge to. Marto. Arun da ih se gade mi, arun da ih sage, sad neće. Gori jo na. Čao. Čini si sam da ovdje, sad i sve možda. Ano mi je da je da. Ima ti da. Skidla, kaj biće kao skidla? Veću! Veću! Gerge! Gerge, daj svene! Čamo ti je iz mevo rezonaš! Čega, na tomu me! Daj se ovdje tam, ti gareći to! Uči! Uči! Aske tam hvala ja kontrol, da strapi je, da! Nekane tam, zabav! Nekane tam, strap! Alak da, alak da! Otkove sasno treba! Vini šeće, čuoši će! Sala! Femina! Femina! Argija skriza! Ene! Ene! Što što? Što ti je? Argija mi sebi, Argija! Sexuale! Sexuale! Uči ti da, ti sinče. Sinče da, sinče da, da, ti sinče. Brisu na burti! To se šakti! Sexuale! Kao, eguna mi, gora čka, ora! Dalakta! Skitla dalakta! Minar i mač, kući! Kući madve! Mije upe, mije! Ake, da, dajci oba! Uka dajci! Uka dajci! Ono da vidim! Mije, Vito, mije! Mije! Čikari kari! Bili, čikari! Čikari kari! Ala dejc! Mijeci! Aja gre, čigrebi kari! Bili, čikari kari! Mijeci, šetije! Čuva! Hajde! Aj, mijeci, rapila, ra! Tata! Ake, e! Šošo! Šef, šef! Ake, dar, ori kaci, ori kaci, orni kar! Zabav! Orni kar, tra, kući! Kada je, kada je, kada je, kada je! Kući, egec kaj je, ma, orni kar, davi gale, te! Kućo, hecun! Ama, ovo je da! Šauti, šauti! Hecun! E da re! Čau, ti je pičao! Bini, bini, kamo! Kući, kamo! Daj, Karla, šeće maca, dobe garcu! Švidat! Švidat! Gerge, kamo! Pila, kaos! Sjo, soso, daj ti je, šezo naši! Sara už, sara už, sara už! Mato cava! Mato cava! Mato cava! Sara už, sara už!
ერთი ერთზე ხარ, გაწავე შვილო. შვიდად, იარე ბიჭი, იარე, ორი ერთზე, ნუ მიგაქ მასე, ორი ერთზე. აგერა, აი, ერთი, ერთი, აბა მოდი, გინი მოდი. ბაჭე, ჯიგარი ხარ. კარგი ბიჭი, არაუს, არაუს, ამოვიდა დროზე. გერგე, ცოტა და შეგერგე ამო. სოსო, გაწევა მეთქო. ბინი, ბინი, ბინი. სოსო, ბაჭე, არ მისცეს ფლანგზე, ფლანგზე არ მისცეს. არაუს, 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 ბინი. სოსო, აბა, ბინი არაფვიდე. არაფვიდე ბინი. შენი, შენი, უკე. დაიცი, ჯარიმა, ჯარი. კარგი ბიჭები ხარ, კარგიო, კარგი. გერგე დაისო. ბიჭო, ფიქრი, არ შუაში არ აკურო. ესა დაკურაოშე. ბიჭო! ეს ფილიპი გრე. უგი დაკურაო. ერეკლა გაშალე. არ დამიკარგო. არ დამიკარგო. აი, რაკურა. აი, რაკურა, მეორე. მეორე. ძველი და. აი, ეგრე კარგია. ეძებე, გერგე მიიწია. ეს ფილა ბუქა მიდირა. აო, არ მომარიო. არა, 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 გეგე. გეგე დამეგრინდეს. დილა! არა, არა. ვიტო დაგო! დილა! ეცვალე! ჯიგარი ხარ. ათა დაიჭი. ალე შემოიწია და ამოდი მენელა. ამოიწია. ბინი, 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 ბინი. ბინი, სოსო. ეე, არიჩკარო. არა, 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 არა. ამოვიდა გერგე ნენელა. ბინი, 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 არ მივარდე. არ მივარდე. ეკანე დარიშე. ისე უკა. ჩაო, არ შეაცვლავინო. ბინი, მოდი, არ შეაბუთ. ჩაო, ჯიგრები. ჩაო, არ შეაცვლავინო. შე ბიჭები, თამაში. არ გიბიჭები. მოვიდა. ალე დაი გალე დაი გე მი კარგი და შუაში არ დააბარო ბიჭო ე გერგე გერგე მეცვალე ისე მიდი ბიჭო ფიფო საყდეთ ანუ თან უკან არა საყდეთ გამო გამოიტა წამოიგე მოდი გამოაც მიდი მიდი არ გაიგე, ხუჭი დაიწია უკან. ხუჭი დაიწია. ხუჭი დაიწია. უბრე, უბრე შეგასწრე. ჩაო, ჩაო. შედე. შვიდა. საგეთეთ. იარ, იარ. ძილა ელეკლე. უკეთ, მიეც. ატანე. ჩაო. მოვიდა. არა, ბიჭო, გადააგლაპეს ერთმანეთს მუთი რა. ბარტო, ბარტო. ავიღალე რა. დაალა დააცხადე. ჩაო, მივიღე. ერთი პერსი უკვე. მოიწოი, კარგი. ბინი. აგერალი. დაბახავი. დაბახავი. ჩაო, ჩაო, ჩაო. აშიაცვე. ჩაო, მან რა გინდა? შევიწე. დაწა. ნახეის, ნახე რა ხა მარტო უპირატესობა მაქვს ერთი საათი. აგია ელეკლე. ჩა ზაბა. ჯიდლა! მეორე მხარე! ჯიდლა დროზე! ესე ორი აქ! გაშალე აქეთ! უკუმრე უგანიცა, ხუჭი არა! ხუჭი უკაცრება! რო შევწოვე! ბინი, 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 ცოტა დაჩა, ბინი, ბინი! არ მოგეწყოს, არ მივარდე! არ მივარდე! აი, გამოვატანო! გამოვატანო! აი, ეგრე! დაუდე, არი, არი, ბინი! დაუდე! ჩო, წნარი! გაჩი, გაჩი! შოშო სუმურე! მეორე მხარ! წნარად! არ გაყვე! წნარად! დაისვენე! გაგონე! ალა დაის ფილა. ამავიდა! არაუშოს, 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 დაიბიჭე. არაუშოს. ფილა! მიეცი რა ეს პასი, რა ერთხელ რა. ბიჭო ზაბა ეს რო კარგი ბიჭები ხარ კარგი დაფაზე სტრაფად გააძვირე რა ოპერატესობა ხოლმე მიდი მიდი არაფერია ე ნელელა ამოვიდა ძემო სტრაფად ალე ამოვიდა ა
ბაცო! ბოლოდი ამოდ კაცამდე! დაიკალა, დაწუა, დაიკალა! კაცი აიწია დორივე! სასო, სასო! უბრე შეიძლება შუაში! იმავი და! უბრე! შეიძლება მაგასთან! შეიძლება! კაცსა მიდი, შეიძლება! ფილა! ესა ფილამე! ბუჩი! აიწია კაცი, აიწია, არ გამოდის! ნახე სად მოვიდა! მინიკას, მინიკას, რაბა! ოთარადი ხა ფარზე! ფარზე! მიდი მოს! ჩაო, შილო, არ მოგსულია ბუტი! გამოდი! ჩაო, ე დინამიურად გახურდი ხე. ისე რაცა დინამიურად გახურდი, ხოდა დავალე. ფასსაც, ამას დამუშავება ხო უნდა, დრო ხო იკარგება. რაფასებს აძლევს მე არ ვიცი. ზაბა, რაფასები? გილიკაზე ბუთხრი. ფიფო! ფიფო! აბირა, სიბიცია მარტო თვებზელო. შეცვალე! შეცვალე! ნუ ფიქრობ შეცვალე! არ უნდა ბევრი ფიქრი არ ბედილე. თასო შედარა! ფიფო, მაგასთან ფიფო! თვითონ ხოლმე სოსოადის. ამოვიძიეთ ცოლები. ცოლები, თავდასხმას დამივიდა. ავიდა ბოლომდე. ილი! ჩაუდი! ხაზა ჩაი! ილი! შეიძლება შეიძლება აქვე აქვე დაალაგდა. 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 სოსო! სოსო! ვისთან უნდა მიხვიდე? ზგილა! ილი! ატრიალე! დაალაგდა! ნახე რა გაა. დარვაშ! დარვაშ! არა, არა! ხარზე, ხარზე! დაალაგდა ლუკაზე! მოდი აქ, მოდი. დაალაგე! დარვაშ, დარვაშ, დარვაშ! ერეკლე! ვიჩი ბალონზე, ვიჩი ბალონზე! ვატო ბასი! დაგინე! დარვაშ! პირველი მე გაძვრილე. არიჩკარო. ე, ძველები ბეკარე სათქას. ფილა, ფილა, ნუ მიდი ხარცი. ხა, დათა, დათა, დათა. ამასთანოდი. ამასთანოდი. აგერა. ეგლე. აგერა, ვიტო აგე. გამოწვალე. მეორე ხარე. დიდაბი, დაბი. მინი, მინი დაიგოს მა. ეგლე, კიდე ერთხელ მოგატყვი და გარეთ გაძვრილე. აი, ძად ნახე სიგნი შეტანით რა კარგად ამოდი ვარ, მას შეიტანე. მეორე ხალე! ამოვიდა ვინმე? მეტი ხასი რა ხა? მოვიდა. უჭარი მოთ! გაბარება. ერეკლე! ე, დაცი, გამოვიდა. და ორი კაცი რა ხა? აი, კაცურა. ამოვიდა! თვითო ამოღარე. ამოვიდა! ე, დაცი, დაცი. არ მივარდე. ფილა! დაიწია ფილა! ალადე! კარგი ბიჭი ხარ შარვას! ეგრე! ხოდა შეგადია ძონე! დაჩი, დაჩი, დაჩი! დაწინვან! დაწინვან! წავასწრე არა, აუტი წინდარდია, ვიცი მინდი არა ესე. ხალხი, ყველა თავისადინასე. სოსო ახლა გემი რა? ჯე დაკე სანამ დაკე მართვა და დაილა ერთი, დაგრინე, დაგრინე. მიგარი, გასამდა, სიმდა. ოცმოთი სიტლა. ამოვიდა, ამოწია ხაზი. ხაზი ამოწია უბრალოდ. როზე ხაზანდე! ბილი! სოსო! ავიდა ბილი! ისევ შეცვალე. ხარზე არ დამიკარგო! არ დამიკარგო! შეც! შეცვალე რა! ე! ე, ჩაი! ჩაი! ჯერარა! ჯერარა! შეხტი! აიხლა შეა ავიდა მარტო დავიდა დამფასი.
Çekole! Dedik. Dedik. Eti al. Eti. Usmik. Ara pila ara lundar bika. Nu e citave mi pila. Nu e citave mi baka. Pila. Nu e citave mi orria ti se biaria. Ori ti ti te biaria. Şalvar. Eti ori şen çoğalı yaptı mı ben seni? O bitti ya şey sabır da bir Ato три, мокца, и се вама смиец, и се. Мекари ден, и се дава триало. Ротени, мака, слухе да ро, ер да. Али, ајде, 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 ајде. Орд, ех, хе, гата, ваше, че да да ва. Ајде, га, га, га. Пале, пио, пале, ајде. Карваш! Ката! Амовита! Амовита! Били! Хазади амовита! Караш амовита за нос! Били! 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 И пикнера! Били! Ей, дата, ама мое хвалу там! Дата! Махар! Сосо, мотрова! Махар! Ергле, цао! Цао да е! Цао да е! Води, води пила! Се и на чуде, араус, цао и араус! Ники, пиши, ние! Сосо, ше мојци! Овида! Цацу, цацу, цацу! Бери, Кагор! Сосо, цао, сосо, цао! Ти цао! Јаве ти! Сосо! Укан ми хем! Скитла, Ерекле! Ерекле! Светла! Светла! Зато шеј туа. Ара да и гала моку да и. Били! Шеј ти часури не гам. Ај гле ја шалваш, ра. Пипо, пипо. Сакте да да те ја ја бака. Ами да рај кува зо ра. Ачо рај се. Орбелине. Билијаре. Оријенце садари. Ата шеда боди ха. Дачи мере. Пифо, кай ай ма со. Ара ара гамзеле. Ара. Ајде цаи, сај. Ке цоле ајдени. Пифо, кај. Учери ка. Ај, кучи шеути. Светла. Ала дец, кучи. Гарби, ориент. Кај. Учери. Шеди се ки хуаши да и сори, бодра унде си питате. Я маю подай кучу. Фіно просто спокойно. Тата! Марто, Марто! Махар, моди, махар! Махар! Ей, ще! Даро ще на ра! Сосо! Махар! Махар, чао це кіра! Джигар, хар, махар, джигар! Аба, елекле! Тачі! Елекле! Тачі! Vika, vika, hrajer ti, vaki da šuši. Tamo uč, mi badra makce. Ele, gle. Iar. Tazo, čaj ti je, co ta? Šuši, ja cahe bil, to je. Modi, modi. Tazo, sem. Ara, hujte še. Ara, hujte še. Ara, hujte še. Ara, hujte še. Ara, hujte pilar. Švidat, švidat. Niko, sagdeta. Šanta mi sadari. Vini. Ej. Kuchi. Bawida, kuchi. Ara, kuchi na. Marto, Marto, Billy, strafio, Billy. Isso, rato charo, rachi, rato charo. Ali se bura, to se i neba i kutlanče. Vidiš ti da bi presao. Mamut! Zamena! Skidla da harte ma ujda orive! Mamut! Mamut! Čerpe ma ori! Pagli! Mamut, kada sad smeni? Ila!
Kamu oturuyor, pilası ise, nerede satın oldu? Ne var be? Ne var, ne var ki ya? Dikkat et. Sa, İlya, ama hiç boş ol bir arkamak. Kuş kriz! Ana, şar var! Kuş kriz! Aa, dakika, gidi! Miret! Oy da batı! Sen bir dikkat, şimdi. Mini! Mini! Nazo! Mini! Anlatın ne bitti bu? Anlatın, bu için seç alın, bu için. Seç alın. Tamam, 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 tamam. Erekle! Bakar, saatime kovunda ilk otur. Tam da sıkmayla bir, sattı ben kovundayım o! Zosa matkoy! İlya da daçi! Yuka dati har İlya! Camar! Zaha kada suli har Bartisken, Camar! Zosa! Camar! Zosa! Zosa! Bir, siz zoraş! Şema içi içi güldü! Erekle, erekle! Çömer, rukadan ikari kuzuğa kalkıyor! Böyle gideceğim sabırda altı metre! Sarvaşlı, ne gidelim lan! Daha iyi sevmek hasta! Mıçı! İlk şu aşı kalkıyor, kavuşu kalkıyor! Amonti, sırak hansı, amonti! Kuka, kuka! Oli sandveri! Seksuale! İle, kalkadı ya! Kalkadı, strafan kalkadı! Hariç karo! Hariç karo! İle! Seksuale, la, kuçi! Kayıtı ya uka! Kuçi, seksuale, çıkıda şeyci! Şeyci! Amin! Uka, şeyci! İle! İle! Masra, pekzat ye kada. Magari ya, sütçe.
ყველა ბუთი ყველა სიტყვა ყველა ფაქტი ზედიო საკითხია რა პასუხი პასუხი ახლა ავი აწიო იქ და მოკლა ცოტა დაიგო ა მესხი ბარტი ამოდი მერ შეუტია შეუტია ბარტი რა ბარტი შეუტია რა რა წინა ჩემთან აი რა ამის გასამდი ამოდი ბარტი შეკავი რა ფეხიე როგორ წავიდა ნახე რა შარვაშ მია მიდი რა ხათი ხათი Parka mot. Kaseni da hava su ama tukure. Çautiye! Vidi! Parti oriyan. Ya da oriyan. Sen suni khan Luka bokhareba u. Ya tira parti. Uyla irpine yapteni. Şeyler çune. Şeyler çune. Hey. Baba. Mama şeyciydi. Mama diagonalde şeyci. Parti imezrave. Mahala zauna ma. Au mahala quella ukan Dmitriala, vin ari es ara. Ide ide. Parto, parto. Hey, kamasare. Kamasare. Ujari mod. Ujari mod. ეკმალება ვიდი აი მე ბიჭო ვიდი დაეცი დაეცი გასაკეთებ შვილო რა ასე აღარ გადავიდა ბუთი რა ელა ბუთი იმას მისაჩა ყოლა ვარკარია სად მიდი ხარ მარტი დარჩი დარჩი მარტი აი წაღები ბიჭო აქეთ გამოდი მე აიც დაიც არავს ზარა ზარა შარვაშ არ მივარდე პარტი და ჯამა გედე უკა ალადეს ბინი დაიც დაიც ძალი ხარე ჰეი უჩი აგრე აი ჩა ჩაირბინა ჩემა ვარდე მიდი მოატყო უცხრი წაიღე შუაში ჩამა წამო წამო არ არის საკითხი მიდი არ საბა ჩაირბინა ჩაირბინა შუაში უყურე შეიძლება ჩულია ხე ოჩო შუაში არის მასე საბა უჩი აფსაი აფსაი ჩუბრი ჩუბრი ბიტო ერეკლე გამოვიდა და ეგოჟა ჩაიწევი ახლა დაბა დაბა არ კი გამოდი საგდეთა გარვაშ გამოდი საგდეთა გამოდი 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 და შეხტი უჩი არა რა სიმწეში პარტი დაბა კარგი კარგი ილია ჩაიწიო შვილო ბინი მანადე ჩაძოდე ე არ დახარ, მოთხოვე ლუკა. ეს ნახო. აბა სუყურე რა. უკო. ვაკარია შედი. ჯანერული გააჩერე, არ დაახვედი. ვაკარია. გადაჭერი ესე. დივარ. ძალე ხელებია. ავი და ჯამა. შუაში არ გაწვეს ჯე! შუაში! მესი! მოვიდა! გოლ! გოლ! გოლ!
გადავიდეს. ხო, თავიურიში მაგმიცა. ეს კი მარჯვნივ გადადო. მამუთ! მამუთ! 15 წუთი ათამაში რა. 15 წუთი. რა პრობლემა გქონდა? 15 წუთი ვითამაშე რა. მოჩავა და არა, ის. 15 წუთი უნდა ფუტნა. ჩაბა! ჩაბა! ეს ვანჯია! ეს ვანჯია, ნახე სანტიფიკის ბუთიე. გარვაში გარი ხარ მე? შეტავები! ჩაბა ძოზე! ვიტო აკერა ხას და ისა. ვიტო სანტიფიკან ჩვიტო! დავიდა! ლუკა შუა! დამოიგე! ლუკა! ერთიო! ლუკა! ერთიო! ერთიო! არც იქ საყდე! წადი, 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 წადი! პარტი, წადი, პარტი! წადი, პარტი! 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 მიერ უკვე, მიერ! მიერ, პასი! აი! ზადე უკა! ფიზიტენ! შეოდიე! აი, გაი, მიდი! არა, იარე რა, იარე რა! ჩამარ, შუაში ვარ, ფლანგზე გავიტანე! აი, აი, გაგძელ, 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 ხელი არ აქვს. თავით, ხუჩი თავით, ჯიგარი ხარ ხუჩი. გაათამაშე. ჯამარ, შუაში გვაქვს უპირატესობა, ფრანგზე რატო გადაგა? აი ნახე, სადღა თამაშდა, ე? ჯამარ, სადღა თამაშდა? ხათი, მოიპირეთ. აბა რა ხინა ყველა ხო უნდა გათამაშო, გავიშოვო. აბა, დამა! ბურთი იმათა, ბინი, ბინი შეიძლება, ბინი შეიძლება. ილია, ბურთი უნდა მაიჭიგარიხა. ილიარე, ილიარე, ესო წამოდი, წამოდი. ორი ერთი, ორი ერთი. ფონტიერ! აბინი! ახლა დაანებე თავი წავიდეს. დაანებე თავი წავიდეს. მიემ. ბიჭო, ბონდი, ბონდი და ხა, ბოშე! ბილია! რა უთხარი ამას? დიაგონალი, აბა. ბილიარე, წინ ბონდი! ბონდი წინიარე. აი თამაშა. მერე. არაუშეს, არაუშეს, არაუშეს. მერე. ფიქონუე. ძველები ძალიან დაბლახართ რა ძველები. დამა! ახალ წადი. თავიაცი, თავიაცი, თავიაცი. თავიაცი. აი ეგრე. აბა, სადა მოდიხარ? ზაბა. დათანობინე და აფსაიდი იყო. აჰა! აჰა! აფსაიდს უყურე რა, რო გარბიხარ უაზრო. აჰა, აჰა, შე? შე უაზრო დროდის დარბი. აა, ჯამა. უაზრო დროდის დარბი. ზედა.
Ուչի Ուչի Ոգոնա Ձեզալո Ադապա Գիտայա, ամոդիտ խազամտե տրոզը, է։ Տրոզի ամոյի դա բարոտե։ Չամոյիցի եք, է։ Չամոյիցի եք։ Հիաբուրձ է ու կարվիք ես։ Հիաբուրձ է ու կարվիք ես։ Չեր արա իդեք։ Ես անջի արմիդի կա, դեր այխ։ Մի Ate! Ate! Մոխետավ նո հիճատրեմի շույլա դավուկ դեղուկա դավիստրան զերայիցև! Հորչ իշել ապա ձե! Է! Հանոչ մարգավիտով! Է! Մատի ախը! Է! Կամոդի! Սաղոր շարվան! Բարկի! Շույտա! Որի ենձե! Հանոչտա սատախը չէ! Հանոչ Բախար, շենիա շարով շավուտի, շարվաշ մատվե, մատվե! Իլիա ռարի, մակ, իլիա! Բարդի! Ակոյի թար! Բարդի բարոտե! Ախի, նաղ եք ոստա ուկուրեր ուկուր տատ։ Հայցի! Շավուտի է բիլի, բիլի շավուտի է! Հայց, բինի գայցի, որի ենձ է խար, բինի! Ամոդի պարկայիա! Ուկանի խել, ուկանի, այս անչի է, ուկանի խել, այս անչ, ռա, ուկանակ է բիներ, այս անչի է, ռա, ճամա, մախարակ ավս, որի ենձ է դա պլա, հատորակակ, ռա, բանդի! Սատրաշ է ուլ է, սատ Ամա, ամա, որի ենձ է խարդ պլանք է, սատոտ է մաշե ուլ է, դաղակոլ է, ամա, որի տան հարդի մայն չինա դաղակոլ, բաթե, չէ, մոյն է, իլիա, մոյն չի ամաստար, մոյն դազվրավաս է, մատ, մատ, Շույտար, շույտար, հետի օր, Ավուրի է!
აღა გუჩი გუჩი აღა მე იმუნა მას მოგოდა ეჩ ვიდაი აღა ეძებე გარჯელე ბიჭო ილია ახლოს ეთამაშე რა ბათი შემოდი ბათი საფადაზეები გაგძლება და კიდე მიაღები ბათია მია ათი ჯიგარი ხარ მესი კარგი არავს ბათა ბათა მოითხოვე რა ბარტო წამო ბარტო ინი ჯიგარი გოდინი ინი არა შუა შეიწყო შვიდან შვიდან ჯიგარი ხარ ბიტო ბიჭო, ვიჩი ეძებე, აჩარვა შაკე, ჩარვა. ვიჩი მერე, ვიჩი მერე. ეცოლე. იგრები. დადი, ბინი, ბინი, ბინი. კარგია ბინი, ჯიგარი. კარგი ბიჭი ხარ. ბიტო, კაი ბიჭი. ვიდა. მუჩი უბრე შიგრი ჩამოდი ბიჭო ბარკა კარის მხრიდან არ უნდა აიყვანო თუ მე უნდა მიხვიდე რუაძე მე შენი რო არ იყო გადააბარე მე ანუ დაუძახ ჯამარ არ გაძრეს ჯამარ დათა დათა ე ილია მოთხოვე ბარტო, შენია, ესვა. არ მიხვიდი. არ მივარდე, ესვა, ჭარა. მოდი, ჩამა, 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 მოდი, გაიჭირე, მოდი. მოდი, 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 შენი. მოდი, ბინი. ბინი, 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 ბინი. მერე, დაი, დაი. ბინი. გაიჭი, აბა. ვი არ მიხვიდი რა. მანადე, ჭატა, მანადე. ბიჭო, რატო მიდი მათ ახლო შარვაშ? მადე, მათი. მადი, მადე. ამოვიდა! ამოვიდა დროზე. ამოვიდა! ხელცურა, ხელცურა! დაჭი! მაიცა, მაიცა, მოკვდა შოჩო. ე, მოდი, მოდი, მათე. აი, დაჭი, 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 ფუცუდა. ო, აი, დაჭი, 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 ფუცუდა. მადვე, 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 ახლა. უპრემ. დაჭი. შარვაშ მერადელია! ახლოს მიდი ხარ შარვა მარტო გამაკიდე ბოლოდე ბოლო ნახე შეხედე ჩალა ნახე ტი ტი ბიჭო ტი გასტრებულ კაც მოუტრია და უკვე ასეთ მიერაფერი მინაცა აუ ამას ე მარტი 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 მაგითხარი ამავითა ვალია ხარტი მეორე ხარე მეორე ხარე ამავითა ნელელა ამავითა ჯამა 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 მოდი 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 ამავითა ვინმე ესვა ერთი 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 მე ვუჭარი მას! ბიჭო! ბიჭო! ყველა დაწესე! აუ! დუა, ბიჭო, ილია ერთხელ დაასწარი, ე! რატო იგერიე, შილო, რატო? ილი, ყველა ბუთი დაგა, ყველა ბუთი. ილიონე! ილიონე! ილიონე ძი! აკი! ბიჭო, უძლია მასე დუდიდე! არიჩქარო, არიჩქარო! დარვა! აი, გრაცვალე! ე, გოლ! დაცა, მოდი ახლა ხო, დაცა! აი, აი, დაცა, რა უშვა, რა თუნდა ამას? შემო, ბარტი! მესხი! გაუჩო!
ხეა უთხარ და ამა აბუ 40-ია აბუ იდე ო ყველა 5 წუთი ახალა 6 ვინიკა სამთავრო 6 მას 1 და შეო ვინიკა სერვი და შეკვე ყოლა ორი კაცი და ბარტი ნახე რა. აი, დინი, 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 დინი. აჰა. შუაში არ გაძვრეს თითო. ათი. როგორ შეხვედი ისე გამოხონ ახლა, ე? აგორე! ჯამა! ჰე!
თავი თუ არადი არავინ არ იქნება არასდროს. ორიანზე ფინი. წადი. მოდი ჯამარ ბურთზე. ჯამარ. ჯამარ. წი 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 წი. ჯამარ. ბალტი შორს ხარ. ბალტი შორს ხარ მე ჯამარას ხარ. გაიცი, გაიცი, გაიცი. ფინი. წავიდა ფინი. წავიდა ფინი. დეინა ჩუნე. უთგური აგიდე. ათეკ. რა უნდა ეს ვანჯია? რა კიდა ეს ვანჯია მან? რა კიდა რატო მიხვედი? რატო მიხვედი საერთოდ, ე? რა საპირებდი ამიხსენ? სად? უთგური სანამ დე? მადი, მადი. ე, აი. მოვიდა, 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 მოვიდა შარვაში. მერე წაიგე. ბარტი წადი. რა ეთამაში ხო? ჯამარ! დაინა ჩუნე, დინ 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 მიყევი ცოტა ხარ. შარვაშ! შარვაშ! შარვაშ აქა. ალადეს ისა. მოსკე აფსაიდია. აფსაიდი, მაგი დაე. აფსაიდი, აფსაიდი. ანკა! დავა შუაში შედი და სასო. ეს ღი! ფლაგზე გადა. ეს ღი! ეს ღი! დაელოდე რა! კავს, ბარკარია, ძაძუ! ჯარიმა, ჯარიმა! ძაძუ! და შეუტი. დაძუ, ეს რასაცი რა, რასაცა. ანა ვარ მოწექი, რაღაცა. დაძუ! დაძუ! ეხეთი წევს, იქი ჯამარა წევს. დაძუ! ამოვიდა. მოგ დაკარგა. მამუ! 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 დაწვა ხალხი. შიფილანდია თამაშია, არ გავიგეთ. სანა ვინმე საერთოდ იყვნენ არ უნდა მორჩა. აი, ჩავარ ქეგა. აუ და ჩეკა და გამომიარა. გამო